ადამიანი იბადება იმისთვის, რომ ბოლოს მოკვდეს. ეს რეალობა. ადამიანი კვდება იმისთვის, რომ ახლიდან დაიბადოს. ეს უკვე ფილოსოფია. ახალგაზრდა რეჟისორის ალექსანდრე ელოშვილის ეს სიტყვებია დატანილი მისი ახალი სპექტაკლის შეხვედრები სამოთხეში ბუკლეტებზე. და თამამად გეტყვით იმას, რომ ზემოთ მოყვანილ ფრაზაზე არანაკლები აზრის მატარებელია დადგმა, რომელსაც მარჯანიშვილის თეატრის მცირე სცენა მასპინძლობს. ხანდახან სასაცილოა ყველაფერი, მაგრამ შეიძლება სიცილში ძალიან ბევრ რამეს ვკარგავთ ცხოვრებაში. თითქოს ყველაფერი კარგად არის, ბევრს ვიცინი ვართ, მაგრამ ამ დროს ვერ ვაკონტროლებთ საკუთარ თავს. რა ხდება ამ წონს ჩვენს თავს? იქნებ რაღაცას ვკარგავთ, იქნებ რაღაცა ვიღუპებთ, რაღაც პირას ავართ მისულები. ადამიანი მიუხედავად ტრადიციულობისა, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება იყოს ქართველი და იყოს ძალიან ტრადიციული, ალბათ უნდა იყოს ზომიერი ყველაფერში, რასაც აკეთებ. ალექსანდრე ელიგულაშვილი პელეგის ცნობილი სცენარის. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება სამოთხეში მიხედვით დადგმული სპექტაკლი ახალგაზრდა რეჟისორის ერთ-ერთი პირველი სერიოზული ნაბიჯია. თუმცა ორმოქმედებიან კომედია ფარსის სტილში გადაწყვეტილ დადგმას მნიშვნელოვანი სტუმრები არ დაკლებია. ეს არის ადამიანი, რომელიც ჩვენ სარდაფის წიახში გაიზარდა, დაიბადა. ეს იყო ჩვენ პირველი მაყურებელი. ჩვენ შვილია, სინ პალკა, როგორც ამბობდნენ. აი დღევანდელი სპექტაკლი მეტყველებს იმაზე, რომ ის გახდა ძალიან კარგი რეჟისორი, ძალიან საინტერესო რეჟისორი და ძალიან ბედნიერი ვარ. თუ არ შეგეძლია ნუსვა რაში ჩინარს არ მოგიყვებით, მაგრამ გეტყვით, რომ მთელი სპექტაკლის განმავლობაში ბედნიერი ბავშვებით გაღიმებული იჯდებით და თქვენი ქართული ყოველდღიურობიდან ამონარიდებს სიმწრის სიცილით შეხვდებით. ადამიანი კვდება, ეს ტრაგედიაა, თუმცა ის, რაც გარდაცვალებას საქართველოში მოჰყვება, ხშირ შემთხვევაში ტრაგიკომედიის დოლფასი ხდება, თავისი ქელეხებით, სიმღერებით და დიდად პატივსაცემი ტრადიციებით. შემამდე ბევრი დამარხეთ ცოცხლა. რაში გაიტერესებს? პროკურორს ხომ უნდა უთხრა, რატო ვარ ქართველები გადაშენების პირას? ფაინე. მიცვალებული ვიმე, როგორ ღირსეულად გამოიყურებოდი კაცო. სასაცილოა ბიჭო. ქელეხი ჩემთვის ცოტა გაუგებარი ფენომენია. და მე ცოტა წინააღმდეგი ვარ ზოგადად ქელეხის, რა საჭიროა ადამიანებმა ალიონ, ჭამონ, უკაცრავად და გაძღნენ მაშინ, როდესაც მიცვალებული უკვე დასაფავებულია, ხო? ყველაზე მნიშვნელოვანი მესიჯი, რაც არის ამ სპექტაკლში, არის ბოლო სიტყვები, სპექტაკლის ბოლო სიტყვები: გახსოვდეს სიკვდილი. ამაზე აი ფილმიც არის, იმერული ესკიზები, ნანა ჭედლის ფილმი. იქ რეალურად არის გაგზავნილი, მე მგონი და მიზანია ამ ადამიანების ურთიერთობებზე, რომ აღარ არის თბილი ურთიერთობა ადამიანშოს, რაღაც უფრო მატერიალური წინ დაყენება და ბედნიერების პოვნა ბევრში და კარგ სახლში და კარგ მანქანაში და სპექტაკლში ნინო გაჩეჩილაძე, ზურაბერიკაშვილი, გურამ ჯაში, ნოდარ დოღანაძე და დავით ხურცელავა მონაწილეობენ. როგორც თავად რეჟისორი ამბობს, პერსონაჟები სწორედ მათ მოარგო და სრული სურათი სწორედ ამის შემდეგ დახატა. ჯერ გადავწყვიტე მსახიობებმა ამეყვანა, რომელი მსახიობები ამეყვანა და შემდეგ გადავწყვიტე, რომ რაღაცა მოგვერგო, იმიტომ რომ ოდესაც ეს სპექტაკლია, აქ აუცილებლად უნდა იყოს მართალი მსახიობი. თუ ის მართალი არ არის, მაშინ იკარგება ძალიან ბევრი რამე. ამიტომ მოვარგეთ არტისტებს. მიუხედავად იმისა, რომ სპექტაკლის განმავლობაში გულიანა და არაერთხელ გაიცინებთ, დადგმის მორალი სულაც არა ახალწამოსაკრავი. იცვლება თუ არა ოდეს მე ადამიანი, ან იცვლება თუ არა მაშინ, როდესაც ღმერთი მას მეორე შანსს აძლევს. ალექსანდრე ელოშვილის სპექტაკლში მთავარი გმირი ახალი ცხოვრების შანსსაც კი ხელიდან უშვებს და საბოლოო ჯამში საყვარელ ცოლთან ერთად სიცოცხლესაც ემშვიდობება. აი ყველაფერი კარგი იყო, ძალიან მსუბუქია, ძალიან იუმორისტულია, სერჯიანიც არის, ძალიან კარგები არიან მსახიობები და ესეთი სუ გაღიმებული ვიყავი მთელი სპექტაკლის განმავლობაში. მსახიობების მუშაობა იყო ძალიან კარგი, რეჟისორის ნამუშევარი იყო ძალიან კარგი, მე მგონი ყველანი კმაყოფილები ვარ და ულოცავ კიდე ერთხელ პრემიერას და წარმატებას უსურვ თითოეულ მათგანს, იმიტომ რომ ძალიან კარგი იყო მართლა.
გააკეთე რაიმე ღირებული, დატოვე რაიმე ქვეყანაზე, სანამ ნაადრევად მოსული თოვლივით გაქრები, თორემ შენ საფლავზე ამოსული ბალახიც დაფარავს საფლავის ქვის წარწერას და შენს ყველას დაავიწყდები. ეს ალექსანდრე ელოშვილის სპექტაკლის ძირითადი მორალია. და თუ ფიქრის უნარი ჯერ კიდევ შეგრჩენიათ, მაშინ მარჯანიშვილის თეატრის ახალ სცენას, სპექტაკლის შეხვედრების სამოთხეში სანახავად აუცილებლად ეწვევით.